აი ეს არის დაცული ტერიტორია ეხლა რაც აქვს ჩვენ. ოქროს ციხიდან დაწყებული გადმოდის ჩვენი ზემო ცმა და ჩორჩის ის არის მაღლა ყველა არ გაწევრიან და საწყიში 30-35 კომლი წევრი მეტია კომლი შემოვიდა სათემოში რომელიც მონაწილეობის ღებულობა ჩვენ ერთად ამ საკითხებში აი რომ გაკეთდა გზები ფანჩატურები გზა 6 კილომეტრი იქ სადაც ურალი დადიოდა ძლივს და უაზები ორხიდიანი მანქანები რაფით რომ ავიდა ხალხმა დრო გაატარა თაში და ჩამოვიდა აი მის შედო შემოტრიალდა ეხლა ყველას უნდა გაწევრიანება თქოს გაგვაწევრიანოთ თქვენ გვერდში ვიქრებით დავიცავთ სოფელს ეხლა თაში დადის პირუტ გზაბხულობით და მოსახლეობამ წარმოიდგინეთ რომ უპატრონო რო ყავდა მიშვებული ტყეში ღეში მეველები რო ყავს ცემენ პატრონს თვით მოსახლეობა აკონტროლებს სამიან პერსონ ტყეში არ შევიდა და ნუ არ დაარტყნი შველი და ის ირემია თუ არ ჩვია თუ დათვია 500 ტონა თივა ჩამოდის თივა მოსახლეობის ეს თივა ვიდიოდა საძოვარში ზოვდა ზაფხულში მეტყვე ზამთარში ყიდულობდა მოსახლეობა ეხლა 7 8 რიგის თუ კი თივა აი როცა გაითივებ თაში და მოაქვს უკვე იქ ყიდვა აღარ უწევთ უკვე და ამაშიც განყოფილია მოსახლეობა